Sagamob shvidobis, es aris kurieri 6 saatze, akhlamobs tamta gazashvili gagatsdobt. Mariupoli isev arnebdeba, khalakis mtsvelebi azovstalis karkhanashi rchebian paralelurad mimdinareobs kuchis brdzolebi. Ukrainis dazorashi atskhadeben, rom Putinis mer shturmis brdzanebis gaukmebis miukhedavad rusebis mkhridan azovstalze tavdaskva maints mosolodnelia. Ruseti emzadeba igakzavnos eronuli gvardia da federaluri usaptkhobis samsakhuris tsarmomadgelebi. Am temaze kommentari gaaketa vitsepremiermats. Irina Vereshchukis gantskhadebit, rusi okupantebi gamiznulad aradzleben karkhanashi mqop samokhalako pirebs, territoriis datobis shesezleblobas. Ratamit Kalakis mtsvelebze damatebiti zetsola muaxtinon da mat danebeba aizulon. Paralelurad Ukraina mokalakebis izulebit gadasakhlebasa da matvis pasportebis chamortvevaze saubrobs. Mariam Shanshiashvili gagatsnobt uakhles informatsias, romelits okupantebis alqashi mqopi kalakidan vrtsoldeba. Mariam, ra vitareba Mariupolshi? Azovstalis karkhana kvav augebeli tsikhesimagrean angreobshi moqorili asobit adamiani am tsutebshi gadarchenistvis ibrdzvis. Donetskis olkis gubernatoris informatsiit brdzolebia am tsutebshi ara marto karkhnis territoris dasatsavat, aramed partizanuli shetakebebia khalakis kuchebshi saporto khalakis tsentrshi. Sul chota khnis tsin ganskhadeba gaavrtsela Ukrainis vitsepremiermats, is ambobs rom kholod imitom aradzleven karkhnis territoris datoobis sashualebas rusi samkhedroebi ქალაქებს, რომ ისინი უბრალოდ ზეწოლას ახდენენ აზოვის ბატალიონის მრცველებზე. Brzola Khalak Mariupolis tvis gzeldeba, es ar aris mkholod brzola Azovstalis kharkhnistvis, sadats chveni didebuli damtsvelebi arian gamagrebuli. Mimdinareobs kuchis brzolebi khalakis tsentrshi. Rusetis federatsiis sheiaragebuli dzalebis mier regionis nakhevarze meti da tvitgamotskhadebuli Donetskis sakhalkho respublika amjamad okupirebulia, magram chven vkhvdebit rom dziritadi tavdaskhmiti operatsiebi mimdinareobs Rusetis federatsiis regularuli sheiaragebuli dzalebis. 24 თებერვლამდე რეგიონში, მათ შორის მარიუპოლში, მუდმივად ცხოვრობდა 1.670.000 ადამიანი. აქედან გამომდინარე, რეგიონის დიდ ქალაქებში რჩებოდა მთლიანი მოსახლეობის 35-40%. Რუსეთის ფედერაცია აგრძელებს ფართომასშტაბიან შეიარაღებულ აგრესიას ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. მტერი ახორციელებს შეტევით ოპერაციებს აღმოსავლეთ ზონაში. მათი მთავარი მიზანი დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების ტერიტორიებზე სრული კონტროლის დამყარება და ოკუპირებულ ყირიმამდე სახმელეთო დერეფნის შენარჩუნებაა. ოკუპანტების აქტივობის ყველაზე მაღალი დონე შეინიშნება იზიუმისა და ბარვენკოვოს მიმართულებით და ქალაქ მარიუპოლის გარშემო, ისევე როგორც ზაპოროჟიე დონეცკის გზატკეცილზე. მტერი ცდილობს გააუმჯობესოს მისი ტაქტიკური მდგომარეობა და გააძლიეროს პოზიციები. დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში გასული დღეღამის განმავლობაში ჩვენმა დამცველებმა მოიგერიეს რუსი ოკუპანტების 10 თავდასხმა. Რუსეთმა უკვე დაიწყო მშვიდობიანი მოქალაქეებით ვაჭრობა. თავდასუწყების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი ნებისმიერ დროს მზად არიან დააწესონ სიჩუმის საათი, თუ კი იარაღს დაყრიან აზოვის ბატალიონის მცველები. ქარხნის ტერიტორიაზე კი დაინახავენ თეთრ დროშებს, რომელიც აღიმართება. Რუსეთი ნებისმიერ მომენტში მზად არის გამოაცხადოს ჰუმანიტარული პაუზა მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაციისთვის. ცეცხლის შეწყვეტა დაიწყება უკრაინული ძალების მიერ თეთრი დროშების აღმართვის შემთხვევაში. თუ ასეთი ნიშნები აზოვსტალის მეტალურგიული ქარხნის რომელიმე ნაწილში დაფიქსირდება, რუსეთის შეიარაღებული ძალები დაუყოვნებლივ შეწყვეტენ საომარ მოქმედებებს და უზრუნველყოფენ უსაფრთხო გასასვლელს. Vladimir Putini არაპირებს ცეცხლის შეწყვეტას აღდგომის დღესასწაულებზე და არც ნებას რთავს მშვიდობიან მოქალაქეებს დატოვონ მარიუპოლის ტერიტორია, ისინი ამ დრომდე უშედეგოდ ელოდებიან ჰუმანიტარული დერეფნის გახსნას. Მადლობა, მარიამ შანშაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Charles Michel-სა და Vladimir Putin-ს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. Ამის შესახებ ევროსაბჭოს პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში დაწერა მიშელი პუტინს უკრაინაში ვიზიტის შესახებ ესაუბრა. ევროსაბჭოს პრეზიდენტმა უკრაინის ომზე ევროკავშირის პოზიცია კიდევ ერთხელ დააფიქსირა. აქვე კრემლის ლიდერისაგან აღდგომის დღეებში ცეცხლის შეწყვეტა მოითხოვა. Charles Michel-მა ყურადღება გაამახვილა ჰუმანიტარული დერეფნების აუცილებლობაზე, განსაკუთრებით მარიუპოლის შემთხვევაში. Putin-თან მოლაპარაკებას, რომ ვითარების გაუმჯობესება შეიძლება მოყვეს, ისევ ჯერა ემანუელ მაკრონს. საფრანგეთის პრეზიდენტი რუს კოლეგასთან კომუნიკაციას არ გამორიცხავს. Ucrainis დახმარებაზე საუბრობს დიდი ბრიტანეთი. Boris Johnson-ი არ გამორიცხავს ომი ხანგრძლივი იყოს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ მომდენო კვირას გაერთიანებული სამეფო კიევში საელჩოს ხელახლა გახსნის.
Putin's uzarmazari armia khaws, mas aks zalyan rtuli politikuri pozitsia, radgan katastrofuli shetsdoma daushva. Situatsia am etapze ara prognozirebadia, chven ubraod realistebi unda viqot. Chven vnakhet ukrainelebis tsarmoudgeneli gmiroba da mati brdzolis suruli. Ar aks mnishvneloba momdevno randomime tveshi ra samkhedro upiratesobis mopoveba shezlebs Vladimir Putini. Es sheizleba ditkhans gagrzeldes. Is ukraineli khalkhis sulisqvetebas ver gatekhs. Chven unda შევხედოთ, კიდევ რა შეგვიძლია გავაკეთოთ სამხედრო თვალსაზრისით. Უნდა გავაგრძელოთ ეკონომიკური სანქციების გამკაცხება და სწორედ ამას ვაკეთებთ. Omis მეორე ფაზაში რუსეთის გაცხადებული მიზნებია სრული კონტროლი დონბასსა და სამხრეთ უკრაინაზე, ასევე ყირიმზე, დნესტრისპირეთის სახმელეთო დერეფნის ჩათვლით. Omis 58-ე დღეა, დონეცკის რეგიონში საოკუპაციო ძალებმა 20 დასახლება დაბომბეს და სულ მცირე 34 სამოქალაქო ობიექტი გაანადგურეს. Ამის შესახებ უკრაინის ეროვნული პოლიცია ეტყობინება. Სავარაუდოდ კასეტური ბომბები ჩამოყარეს დონეცკის ოლქის ქალაქის ლომიანსკში, სამხედრო სამოქალაქო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მოსახლეობას ევაკუაციისაკენ მოუწოდებს. Დღეს ასევე და თანამგზავრიდან გადაღებული ფოტოები მასალა ასახავს მარიუპოლთან ახლოს მოწყობილ საერთო სამარხს, აქ სავარაუდოდ 9000-მდე ადამიანი დამარხეს. Უმძიმესი ფაქტების შესახებ როიტერთან ინტერვიუში ვრცლად ისაუბრა მარიუპოლის მერმა. Они просили дайте нам карту. Რუსებმა გთხოვეს მიგვეცა რუკა საიდან დაიწყებოდა ევაკუაცია. Ჩვენ მათ რუკა მივეცით. Კითხეს რამდენი ავტობუსი ყავდა. Ავტობუსების რაოდენობაც უთხარით. Ამის შემდეგ მათ გაანადგურეს ყველა ის ადგილი და გაანადგურეს ავტობუსები. Ქალაქში ჯერ კიდევ 100000 ადამიანია ჩარჩენილი და აზოვსტალის ფოლადის ქარხანაში მყოფი ჯარისკაცები დანებებას არაპირებენ. Მნიშვნელოვანია გვესმოდეს რომ იმ ადამიანების სიცოცხლე რომლებიც იქ იმყოფებიან მხოლოდ ერთი ადამიანის ვლადიმერ პუტინის ხელშია. Მარიუპოლიდან ხალხი ისევ აღარ გამოყავთ, აქ 90 ავტობუსით ქალების, ბავშვების და მოხუცების ევაკუაცია ორი დღის წინ შეთანხმდა, ქალაქის დატოვება მოახერხა მხოლოდ 4 ავტობუსმა. Ისინი, ვინც ოკუპანტებს თავი დააღწეს, ამბობენ, რომ მარიუპოლში ნამდვილი ჯოჯოხეთია, ხალხი უმძიმეს ვითარებაზე საუბრობს. Там страшное творилось там. Ჯოჯოხეთია მარიუპოლში, უბრალოდ ამის მოყოლა შეუძლებელია. Რუსები ტყუილად ხოცავენ ხალხს. Თუ მსოფლიო შესაბამის ზომებს არ მიიღებს, ზაპოროჟიეშიც იგივე იქნება. Რაღაც უნდა გაკეთდეს, რაც შეიძლება მალე. Ისინი დაგვწინოდნენ, ჩვენთან ჰუმანიტარული დახმარება მოგქონდათ. 1 ლიტრი რძე 59 ადამიანზე, ლიტრ ნახევარი წყალი 10 ადამიანზე. Ერთი პური არ მახსოვს 40 კაცისთვის. სართულიანი შენობის ნაცვლად ხრელი იყო დარჩენილი. Ყველა კარი მთლიანად განადგურებულია. Ყველა ფანჯარა ჩამსხვრეულია. Ძირითადად სარდაფში ვცხოვრობდით მეუღლესთან და მის მამასთან ერთად. Მერე ავედით ზემოთ, როცა ნაკლებად დაიწყეს დაბომბვა. ძალიან რთულია სიტუაცია მარიუპოლში. Ძნელია, როცა ხედავ, რომ შენი ქალაქი, რომელიც შენს თვალწინაშენ და სულ უფრო და უფრო ლამაზი ხდებოდა, ხდება. Kurieri განაგრძობს ფრონტის ხაზზე მუშაობას, თამარ ურუშაძე და ზურა მანაგაძე ჩავიდნენ ირპენში. Ქალაქში ახლაც განაგვეთის სამუშაოები მიმდინარეობს, მოკლულია 500 ადამიანი. Საფლავები პირდაპირ ქუჩებშია მოწყობილი, ირპენის 70% დანგრეულია. Მოსახლეობა ამდროინდელოდება კომუნიკაციების ჩართვას და ახლაც საკმაოდ მძიმე პირობებში ცხოვრობს. Ქალაქი რუსული ოკუპაციის ქვეშ ერთი თვის განმავლობაში იყო. Ვრცელ რეპორტაჟს ნახავთ კურიერში 9 საათზე. ჩვენმა მოძმე რუსებმა ასეთი საჩუქარი გაგვიკეთეს, ეს ძალიან სამწუხაროა. ირპენი მთლიანად დანაღმული და ძალიან სახიფათოა. ერთ-ერთ ნაღმზე სატვირთო აფეთქდა, დასახლებულ პუნქტებში იყო მოროდიორების შემთხვევები. აქ ეკლესია და ისიც ააფეთქეს. რთული ვითარებაა, სიტყვებით ვერ აღვწერ. ჩვენი სახლი ნახევრად განადგურდა, ჭურვის სახურავს მოხდა. ახლა ცხოვრებას სახლის გადარჩენილ ნაწილში ვაგრძელებთ. ერთადერთი რაც გვაქვს წყალია, ელექტროენერგია და გაზი არ მოგვეწონს. Ახალგორისკენ გადაადგილება 25 აპრილის ჩათვლით შესაძლებელია, თითქმის სამწლიანი პაუზის შემდეგ მოქალაქეებს აღდგომოთ, შეუძლიათ საკუთარი სახლები მოინახულონ, გადმოვიდნენ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. Პირობები არის უცვლელი, გადაადგილების მსურველებს უნდა ჰქონდეთ ეგრეთ წოდებული პროპუსკი ან დე-ფაქტო ცხინვალის მიერ გაცემული ეგრეთ წოდებული პასპორტი. ლევან ფანცხავა გვერდდება საოკუპაციო ხაზიდან. ლევან, რას ამბობენ ადგილზე?
Tamta sanzliani izulebiti tqeobis shemdeg adamianebs mkholot 5 dgit aqts sashvaleba gadmoqeton egrets odebuli sazghvari da gadmovidnen sakartvelos kontrolirebat territoriaze chveni respondentebi atskhadeben rom isini randomime dgit gadmodian rata moinakhulon ojakhis tsevrebi akhloblebi natesavebi da asave akhloblebis saplavze sheezlon gasvla matvive ganmartebit isini 25 ritskhvamde uke dabrundebian ukan chven asave vesaubret akhalgoris gamgebels რომელიც აცხადებს, რომ ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოკვეთის დროს მოქალაქეებს გარკვეული შეზღუდვები უწესდებათ, მაგალითად პროდუქტთან დაკავშირებით, თუ პროდუქტი არის სახლში დამზადებული, მათ ეგრეთ წოდებულ საზღვარზე გადმოტანის საშუალება არ ეძლევათ. მისივე განმარტებით, ბოლო სამი წლის განმავლობაში ეგრეთ წოდებული საზღვარი იხსნებოდა მხოლოდ მაშინ, თუ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოყავდათ მომაკვდინებელი პაციენტი. რამდენი ხანი ვერ ახერხებით რადგან? Mă samitel. Echla șeudzel, tkat moedit. Pasportebit, tot transpravka, se zahia nimic. Ce roman și sahligua, ca pșoblebic. Da, s-ar dugam, tkat moedit. Oriata schrametit, s-a hut septembrie, smeria halgoris, mi-a tulebit, kada adgileba șezgodulia. Ișuia tigamuna clesic, orodesat, zimia, opebis, kad mosula, herhdeboda, șircem tkoașit, helgioar, irtveboda. Da, ehla, hutidrit, gushinga ihsna, visac gačnia, egrec odebuli samfret osetis pasportebi, da, egrec odebuli propuskebi, holodima da mene psedzlevat, sašuoleba, gadaslo, gadmosulis. A sebe šezudulia, produkcii zgadmotana, sak meheba, ujahčina cam produkcija, smagal tad gushin čamortves, tapli, hoeli, da, šemdekrat, horci, a sebe. Mankanebim, holodikidan šeuzlega moji konos, tavi saku treba šersebuli, mankanebi adam jerneba, a kedan mankanebit šešeba araris. ადამიანებს იმ შემთხვევაში შეუძლიათ ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოკვეთა, თუ კი მათ აქვთ ცხინვალის საოკუპაციო ძალების მხრიდან გაცემული ეგრეთ წოდებული პასპორტი. მადლობა, ლევან ფანცხავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Დღეს წითელი პარასკევია, სამების საკათედრო ტაძარში გარდამოხსნის ტრადიციული წესი შესრულდა. ამ დღეს ღვთისმსახურება იესო ქრისტეს ჯვარცმას ჯვრიდან გარდამოხსნას და დასაფლავებას იხსენებს. გარდამოხსნა საკურთხეველიდან საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრემ მიტროპოლიტმა შიომსასულირო პირებთან ერთად გამოაბრძანა. შესრულდა საგალობლები, მათ შორის დატირება. სალომე უერთაშვილი გვერდება სამებიდან ახლა პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. Gardamoxnes tradițiul წესი სამების საკათედრო ტაძარში სულ ცოტა ხნის წინ შესრულდა. Gardamoxna საკურთხევლიდან მეუფე შიომ და სხვა სასულიერო პირებმა გამოაბრძანეს და ტაძრის შუაგულში ამაღლებულ ყვავილით მორთულ სადგამზე დააბრძანეს. Gardamoxna ტაძრის შუაგულში სამი დღე დარჩება, რასაც აქ სიმბოლური დატვირთვა და აღნიშნავს, რომ იესო ქრისტე აღდგომამდე საფლავში სამი დღე იყო. Დღეს ღვთისმსახურება იესო ქრისტეს ჯვარცმას, გარდამოხსნასა და დასაფლავებას ეს იხსენებს, შესრულდა საგალობლებით და დატირებაც. Ძალიან დიდი ტკივილი არის და ჩვენს ტკივილს ემატება კიდევ უდიდესი ტკივილი, რაც ომმა გამოიწვია. Ანუ მე ვიტყოდი, რომ ტრაგედიაში ტრაგედიაა. ქრისტე ჩვენთვის ეწამა, ჩვენთვის არ ვიცი რა არაიტანა, რა ტკივილი არ გადაიტანა, რა დამცირება არაიტანა, ენით აუწერელი ყველაფერი და ძალიან გული მწყდება, რომ დღეს თვალხილულად ამას უყურებთ, თვალხის ამ ხოცვაჟლეტას, დიდება მოთმინებასა შენსა, უფალო იესო. Დღეს წითელი პარასკევია, დიდი მარხვის ყველაზე მძიმე დღე. დღევანდელ დღეს ტაძრებში წირვა არ აღესრულება, რადგან სახარების მიხედვით ადამიანთა ცოდვებისგან გამოსახსნელად უფალმა საკუთარი თავი მსხვერპლად შესწირა. მადლობა, ეს იყო სალომე უერთაშვილი.
Austriei cancler se saubră Sakartvelos premier ministri administrației ținobit mharema sa telefonul saubrise Sakartvelos Europol gzaze Austriei mhardečera ganihile. Samestan musazrebebi gatsvales Europis regionshi sheknul usaptkhobis garemosa da Ukrainashi mimdinare saumar mokmedebebze. Kanclerma Sakartvelos premier ministri Austriashi oficialuri vizitit miitsvia. Americani senatorii de Congres mă nebim tăurubis administrația și miigă premier-ministru ma oficialuri informații ce a xudrăză qurat gă băgamă xulda Sakartvelo sădă ștatăbis partneru băză xazigaisua ștatăbis ceartulobis rols cuvărnis demokratiului institutăbis tăvdățu șesăzilăblăbăbis gadzilărăbis da ekonomikuri ganutarăbis xelșețqobis kutxit. Qurat gă băda etmă Ukraina și mimdinare saumar mokmedebebs da omis gavlenas regionshi arsebul usaptxoebis garemoze. Tarubis administrația și mislomde delegația opozițiilor partii șehta. Politicuri gundabis lidere bist kmit congresmenepta saubari Sakartvelos și da regionshi arsebul gamotsoeb sheho ganihiles Ukrainis omtan dakavshirebuli sakitxebi. Winda NATO-s euroba, es gasagebits ari chvens khelshi meti reforma, meti demokratia, meti tavisupali sasamartlo, meti ganvitarebuli ekonomika ari gza NATO-ში ინტეგრაციისკენ. Ზუსტად იგივე არის ევროკავშირთან მიმართებაში. ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ხელისუფლებამ უნდა გადადგას ის ერთადერთი გონივრული ნაბიჯი, რაც მდგომარეობს პრეზიდენტის სააკაშვილის ჰუმანიტარული მიზნებით გადაყვანაში ევროპულ ქვეყანაში, რის მზაობასაც ღია დაცხადებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და რა თქმა უნდა მე ამ საკითხს მინდა აქვე დაგიდასტუროთ ვაჟღერებ ყველა საერთაშორისო დელეგაციასთან. ჩვენ ქონდა საუბარი პოლარიზაციაზე, საარჩევნო სისტემასთან არსებულ გამოწვევებზე, სასამართლო სისტემაზე და იმაზე თუ როგორ პოზიციონირებს დღეს საქართველოს ხელისუფლება უკრაინასთან მიმართებაში. Mai chiaris când este saubari gamutul abuzat romanii tu capșirde ba sancțiile și regimul șesrule baz. Chiar jerki de guax inerțit, dar chiar niște azogodobi dăm să xurebit, mnișpul la ba chiar niște strategii partniere bistuis dar nexuli, ro. Beurat mete curat gamutul capșirde ba, rătca ma unda mara masiile ba normalul tauro, mara rătzgva puna gamuvi chiar o trăsici capșirde ba dachmare ba, chiar niște tauri partniere bist tauri spălis amgaloda. Este cu discuții să gândim. Chiar tu argot ne ba zilieri bxarda chiar strategiile partniere bist, ușatici nașii agmocte bit. Și șoali helebit. Amitom, Artniorebsk, Idevertel, Ševaxene, Rom, Orieta, Sărvațel, Șoen, Sisklit, Bactavi, Suplebistui, Pasika, Dahtili. Razet, Drest, Gaz, Soplio, Saptoeba, Ukrainis, Brzolis, Unaria, Novazrat, Ucers, Olazemetia, Hase, Saristore, Americis, Dalem, Tkice, Pozicija, Zam, Nișnelovania, Rob, Sakartvelos, Robert Sayer, tu probleme, Nacili, Hosah, Kmulida, Suizitim, Ačuris, Amasac, Emsahureba, interesant, Șoen, Jazri. Ahteba, cu canaș, Sadhedov, probleme, Draș, Hedov, Damasov. Eu cu el, Zam, Nișnelovania, Rob, America. Aris, cole azi nu știu mai departe niori mă desfăc de pentru fapt. Am cu echnis, telian să vizgăm la lobași, dar mă uvași, tu nimesc în simulat în mediul acolo, să vă ajungem și sari, Europa și de pe gol și mai în America. Opoziția stă în șehodrișem de comitare bigagate de delegații este eurobăț, senatorul bizda congresmene bizganț, hade bit ștata bim tkicet ucer sunt har Sakartvelos da, budmiva de echmare bămas, democrateul instituta bizgadzilere bismimartul abit. Ძალიან კონსტრუქციული და პოზიტიური შეხვედრა ჰქონდა. შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს დემოკრატიას. Დემოკრატია მოითხოვს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, დამოუკიდებელ სასამართლოს, უსაფრთხოებას და ძლიერ ეკონომიკას. Საქართველოს დამოუკიდებლობის 30 წლის განმავლობაში შეერთებული შტატები მუდმივად დებდა ინვესტიციას ამ მიმართულებით. Მოსამართლეების გადამზადებაში, უსაფრთხოების მხარდაჭერაში, ეკონომიკისა და განვითარების ინვესტიციებში. Თუ კი პოზიტიური გზა უნდა იყოს ევროკავშირის წევრობისკენ, საჭიროა რეფორმების გაგრძელება მთავრობასა და საზოგადოებაში. Ჩვენ ვაფასებთ აქ პრესის თავისუფლებას. Ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა. Ფიქრობ, ოპოზიციის ლიდერებმა გაგვიზიარეს სერიოზული წუხილები სასამართლოს შესახებ. დემოკრატიის ინსტიტუტების გაძლიერებაზე, რაც ქართველ ხალხთან ჩვენი პარტნიორების ფარგლებში მუშაობის მნიშვნელოვანი ნაწილია. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს მუშაობა გაგრძელდეს, რათა დემოკრატიის ეს ინსტიტუტები გაძლიერდეს და რეფორმები, რომლებზეც მათი საუბრეს ყურადღებით იყოს განხილული. Ჩვენ ველით მუშაობის გაგრძელებას საქართველოში დემოკრატიული ინსტიტუტების გასაძლიერებლად. Ucraina și mimdinare omis de țarul mate blobis poze ruset ma șesă zlo sa mezobloși agresiulic mede bebi gazardos. Atlanticul ma sapcium gamok hnangari și romelic savara udus cenare bzgani hilos. Ertert versia Sakartvelos ocupire buni teritorie bis anexia gani hileba. Ștada bi șepa să bit regio și vitare bis kide upro dat zabus motivi kremlisatuis politicuri tweet gadar cena.
Ucraina și țarul mate bălba putinist politic urga dar ce ne-ați riscis cu așa că nepsta și saba mi s-a disu ca ne-ar da ihăvs. Mi se am jam indeli sidznele ebi, s-a varau dat moahene în Ucraina și tam misgaret. Escalație is provocire bas rugurt sam hedro, i se schas pe roepsi. Rusetism tavrobam și s-a zlua gagzel o șareva, dnestri spireci, an moahtino sam hretosetista abhazetis anexia, rați regionul stabil urobas, chideu progartulebs. America administrația Savara Udo Sartrebzar sau Grob Stunca Ganmartos Rom Sakartulo și Ertebul Statabis Mnișnulovani partneri. La concretul Samhedru, an economicul Dahmare Bazgane Hilov, Statabit Ruseti Sakartulo Sinahdeg Morik Samhedru Agresies Gana Horcelebs, an Muachte Sakartulo teritoriul Bis Anexies. Am kit hoase net price, pasu hopsrom America, ucă daunt kitsa partnerebs Erd Guleba, majoris Ucraina. Საქართველო ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორია. ჩვენს მხარდაჭერა და პარტნიორობა საქართველოსთან სხვადასხვა გზით დავადასტურეთ, მათ შორის ბოლო თვეებშიც. Არ ვაპირებ ჰიპოთეტურ მსჯელობას იმის შესახებ, თუ რა შეიძლება დავინახოთ მოსკოვიდან, თუმცა, როგორც უკრაინის შემთხვევაში დავადასტურეთ, ერთგულები ვართ მთელს რეგიონში პარტნიორების მიმართ. Საქართველო არის ქვეყანა, რომელიც რუსული აგრესიის აჩრდილს კარგად იცნობს. Ეს არის ქვეყანა, რომელმაც საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით გაუძლო აგრესიას 15 ოდე წლის წინ 2008 წელს. Ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს მისი სუვერენიტეტის დამოუკიდებლობის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას. Kurierma Ned Price kitxa miesalmeba tu ara Washingtoni gairos generaluri mdivnis surus. Mosalaparakebla chexdes Vladimir Putins da Volodymyr Zelenskis. David Nikuradze saxamtsipo departamentis presspikerisagan dainteresda aks tu ara saerto dazri Ukrainis temaze Putintan molaparakebas. Ჩვენ მხარს უჭერთ დიპლომატიურ პროცესს, რომელიც უზრუნველყოფს ძალადობის შემცირებას და საბოლოოდ დიალოგით და დიპლომატიით ამ საომარი მოქმედებების დასრულებას. Ეს არის ის, რის ნახვაც გსურს და ეს არის ის, რაც ჩვენს უკრაინელ პარტნიორებს სურთ, რომ მოხდეს. Ჩვენს უკრაინელ პარტნიორებს ყოველ ნაბიჯზე სურდათ რუსეთის მაღალჩინოსნებთან შეხვედრა, თუმცა ნახეთ, რომ ამ პროცესმა არსებითი შედეგი არ მოიტანა. Არა ძალისხმევის და სურვილის არქონის გამო უკრაინელი პარტნიორების მხრიდან, არამედ იმიტომ, რომ კრემლი დიპლომატიურ ინიციატივებში არასერიოზულობას იჩენს. Putinma brzolis valze tavsi grandiozuli ambitsebi ver ganakhortsiala. Amis shesakheb Amerikas Sheertebuli Shtatebis prezidenti Joe Bideni Twitterze tsars. Prezidenti Zelenski da misi demokratiulad archevuli mtavroba khelisuflebashi rchebian khlo Ukrainis sheregebulma dzalebma, romlebsats sheuertnen mamaktsi ukrainali mshudobiani mosakhleba kheli sheushales rusetis mier mati kveqnis dapqrobas tsars Bideni. Misi tkmit shtatebis da misi mokavshirebis ertoba utqvar gzavnils ugzavnis Putins, rom is verasode shezleps Ukrainis okupatsias. NATO-მ თავიდან უნდა აიცილოს რუსეთთან პირდაპირი სამხედრო დაპირისპირება, რომელმაც შეიძლება მესამე მსოფლიო ომამდე მიგვიყვანოს. Ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა შპიგელთან ინტერვიუში განაცხადა. ოლაფ შოლც უკრაინისათვის მძიმე იარაღის მიწოდებაზე კითხეს. კანცლერის თქმით, არ არსებობს წესები, სადაც მითითებულია, როდი შეიძლება ჩაითვალოს გერმანია უკრაინის ომის მხარედ. Ჩემთვის მთავარი პრიორიტეტია ნატოს მიმართ ესკალაციის თავიდან აცილება, აღნიშნა შოლცმა. Მისი თქმით, შეცდომის შედეგები დრამატული იქნება. NATO აღმოსავლეთ ფლანგზე თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება, სამხედრო, ჰუმანიტარული და პოლიტიკური მხარდაჭერა უკრაინისათვის და რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების დაწესება. Ესე საკითხებია, რაც გერმანიისა და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ლიეტუვაში განიხილეს. ერთობლივ პრესკონფერენციაზე ორი ქვეყნის პირველმა დიპლომატმა აღნიშნა, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრება გარდაუვალია, რადგან მოსკოვი ენერგო სექტორიდან მიღებულ შემოსავალს ომის დასაფინანსებლად იყენებს. Ჩვენი საუბრის მთავარი თემა იყო ის, თუ როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ უკრაინას, გავზარდოთ ზეწოლა რუსეთზე და გავაძლიეროთ ნატოს ფრონტი ახალი საფრთხეების ფონზე. Რუსეთის ქმედებებმა ძირეულად შეცვალა უსაფრთხოების გარემო ევროპაში და ეს ცვლილებები ნატოს მადრიდის სამიტის გადაწყვეტილებებშიც უნდა აისახოს. Რუსეთის მიერ აღმოსავლეთ უკრაინაში სამხედრო მოქმედებების გააქტიურების ფონზე უკრაინას ჩვენი თანადგომა და შესაბამისი აღჭურვილობა სჭირდება. Ჩვენ ვიმსჯელებთ სანქციების მეექვსე პაკეტზე შეთანხმებების მისაღწევად საჭირო ნაბიჯებზე. Ეს რთული გადაწყვეტილებაა იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც დიდწილად რუსულ ენერგორესურსებზე არიან დამოკიდებულნი, თუმცა სანქციების გამკაცრება გარდაუვალია, რადგან რუსეთი ენერგოსექტორიდან მიღებულ შემოსავალს ომის დასაფინანსებლად იყენებს. Რუსეთის საზარელმა ომმა უკრაინაში ევროპის უსაფრთხოების წესრიგი დაარღვია, ამიტომ ჩვენ ერთად ვუჭერთ მხარს უკრაინას იარაღით, ფინანსური და ჰუმანიტარული
ერთობლი დახმარებით. Ჩვენ ერთობლივად დავაწესეთ სანქციების ხუთი უპრეცედენტო პაკეტი რუსეთის ომის მანქანის შესასუსტებლად. Ახლა ვმუშაობთ მეექვსე პაკეტზე, რომლითაც გვინდა კიდევ უფრო მეტად გაბზარდოთ ზეწოლა, განსაკუთრებით ენერგეტიკის სექტორში. Არსებობს გარკვეული კრიტიკა გერმანიის მიმართ. Იმ სიტუაციაში, როდესაც ქვეყანა ომშია და ყოველდღიურად ხედავს, როგორ იბომბება მისი მოსახლეობა, მათ არ აქვთ იმაზე ფიქრის დრო, თუ რა სახის შეიარაღება აქვთ ან არ აქვთ გერმანელებს. Ჩემი კოლეგა ბატონი კულებასთვისაც მომიწია არაერთხელ იმის თქმა, რომ მათი საჭიროებების გვესმის, თუმცა არ შეგვიძლია მივაწოდოთ მათ ყველაფერი ის, რასაც ისინი ჩვენგან ითხოვენ. Მაგალითად, წყალქვეშა ნავები, რადგან ეს ფიზიკურად არ გაგვაჩნია. Ასევე ჩემთვის ყველაზე მარტივი იქნებოდა აქ დგომა და იმის თქმა, რომ პირველი მაისიდან სრულად ვამბობთ რუსულ გაზსა და ნავთობზე უარს, თუმცა როგორ წარმოგიდგენიათ ამის განხორციელება? Რა გავლენა ექნებოდა ამას საწვავის ფასებსა და ჩვენს მოსახლეობაზე? Ჩვენი მთავარი პასუხისმგებლობა ეს ომი დაუყოვნებლივ დასრულდეს და არ გავრცელდეს 450 მილიონ ევროპელზე. Ჩვენ ამისთვის ყოველდღე ვმუშაობთ. Კლავ, საქართველო იქნება თუ არა რიგით მეოთხე ბოიკოტი? ნაციონალურ მოძრაობაში პარლამენტის დატოვებაზე ისევ ალაპარაკდნენ. ნუგზარ წიკლაურმა პალიტრა ნიუსთან განაცხადა, რომ შესაძლოა პარტიამ პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადოს, შემდეგ კი საერთოდ დატოვოს. Პოლიტიკოსის თქმით, გუნჩი გაიმართება დისკუსია, თუ რა საძლევთ მათ საკანონმდებლო ორგანოში ყოფნა. დღეს ნუგზარ წიკლაურს დამატებითი კომენტარები აღარ გაუკეთებია, თუმცა საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებმა. ფაქტია, რომ საკითხზე პარტიაში აზრთა სხვადასხვაობაა. ბოიკოტის ზარმაცების თავშესაფარია, ამბობს რომან გოცირიძე. ეს შეიძლება განვხილოთ, როგორც პარტიის ერთ-ერთი წევრის სუბიექტური აზრი. ბოიკოტითონ პრობლემები იჭრებოდეს, სამჯერ ვიყავით ბოიკოტში. Და ახლა წავალთ მეოთხე წრეზე. Და ამით რა მოხდება? Რა დაჩქარდება ამით? რიგარაში არჩევნებს დავაჩქარებთ? ილუზია ეს. პარლამენტი უნდა იყოს გამოყენებული ერთ-ერთ მნიშვნელოვან ბერკეტად. ბოიკოტი ეს არის ზარმაცების თავშესაფარი. ბოიკოტი ნიშნავს მოხვიდე და ხელფასი აიღო და არ იმუშაო. არ არის ეს სწორი და არც მორალურია. დატოვება ეს სხვა საკითხია. პარლამენტის როლის დაკნინება არასდროს არცერთი პოლიტიკური ძალისათვის არ დამთავრებულა კარგად. Ფიქრობ, რომ ეს არ არის საკითხი, რომელზეც უნდა კონცენტრირდეთ, იმიტომ რომ უსასრულო დისკუსია ამ საკითხზე გვაშორებს იმ მიზნებიდან, რომელიც არის გაცილებით უფრო სერიოზული, განსაკუთრებით ასეთ მძიმე გეოპოლიტიკურ მოცემულობაში. Parlamentidan gasulis idea ar aris aktualuri danarcheni opozitsiistvis. Partiebshi atskhadebe rom sakutari dghis tsesridi aqt. Boikotis gegma radikalizatsiis natselia martveli gundistvis mzgavsi ganskhadebebi kartuletsnobis shebasabit polarizatsias khels utsqobs. Qela partias, qela politikur zalas aqs tavisi khedva da gza. Chven strategia aghmashenebels chveni khedva da gza gvak, romitats chvens evropel amerikel partnyorebtan da pirlvelikshi kartvel khalktan saubrob. Ნებისმიერი არჩევანი, რასაც არ გააკეთებს ნებისმიერი ოპოზიციური პარტია, ჩვენ მას პატივი უნდა სცეთ ისევე, როგორც მათ პატივი უნდა სცენ ნებისმიერ განსხვავებულ არჩევანში. ჩვენ, არა, კიდე ერთხელ, ჩვენ არ მსვენია ამაზე არაფერი და არანაირ განხილვაში არ ვართ ჩართული. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს ავტომატურად პარლამენტის დატოვება გამოიწვევს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას, მაგრამ თუ ნაციონალური მოძრაობის წევრებს ასე ჯერათ, მე მგონი სწორი და მორალური საქციელი იქნებოდა აქამდეც დაეტოვებინათ პარლამენტი. ნაციონალური მოძრაობის დაშლა არის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების ყველაზე მოკლე გზა. Თუ ნაწილი გავა პარლამენტიდან, ნაწილი დარჩება, ეს დაშლისკენ გადადგული ერთი ნაბიჯია და შეიძლება ამას ამბობს ბატონი ციკლაური. პარლამენტიდან გასვლაზე განცხადებას და დაქადნებას და დამოკრებას არ მგონია ესეც რელევანტური იყოს. იცით, ალბათ საბოლოო ჯამში თვითონვე კრიტიკულად უნდა შეხედონ ასეთი ტიპის დესტრუქციული გეგმების შეთავაზება საზოგადოებისთვის, რა ეფექტი აქვს მათსავე რეპუტაციისთვის. იმიტომ რომ იქმნება შთაბეჭდილება საზოგადოებაში, რომ დესტრუქციის და ვიწრო პარტიული ინტერესის გატარების სურვილის გარდა რეალურად არც არაფერი აქვს შესათავაზებელი ოპოზიციას. ეს ცუდია, ეს ვნებს ზოგადად დემოკრატიულ პროცესს. ასეთი ტიპის განცხადებები, რადიკალიზაცია ურთიერთობების არის ის, რაც რეალურად იწვევს პოლარიზაციის მაღალი ხარისხის არსებობას. იმიტომ რომ ისინი ცდილობენ, რომ პარლამენტში თემატურ საგნობრივ განხილვებში კი არ იყვნენ ჩართული, არამედ რადიკალური იყოს მოთხოვნა, ვაბანკ თამაშს დაემსგავსოს ეს ყველაფერი, რომ ან ყველაფერი, ან არაფერი. ეს ნიშნავს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა უკვე ბოლო რამოდენიმე წელიწადი არის საერთოდ როგორც პარტია აცდენილი არის საქართველოს კონსტიტუციას, დემოკრატიას
და მათი ქმედება თავიდან ბოლომდე არის დამყარებული პროვოკაციაზე. Ეს არის ეს მეტი არაფერი. მიხეილ სააკაშვილის კონტრაბანდული გზით საქართველოში შემოპარვით დაწყებული, დამთავრებული რაც 2020 წლის არჩევნების მერე მოაწყვეს, რასაც ახლა აკეთებენ, რასაც ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებში ამ ღვარს, ბოროტებას და ტყუილს თესავენ. Ეს ყველაფერი არის სწორედ ის, რომ ამ პარტიას არც ინტელექტუალური, არც პოლიტიკური, არც მორალური რესურსი არ დარჩათ, რომ იყვნენ დემოკრატიული ოპოზიცია. Mihail Saakashvili, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებასა და არასათანადო სამედიცინო მომსახურებაზე გავრცელებულ ინფორმაციას პენიტენციური სამსახურის სიცრუეს უწოდებს. Mihail Saakashvili, უზრუნველყოფილია ყველა საჭირო სამედიცინო სერვისით, უტარდება სხვადასხვა ექიმს სპეციალისტის კონსულტაცია, მსჯავრდებულის შერჩევი და უარს აცხადებს რიგ კვლევებზე ვკითხულობთ გავრცელებულ განცხადებაში. Autobusim gzaurma cecxli gaxsna daqra meore mgzauri shemtkhova Guianqami Chavchavadzis gamzirze moxta. Rogorc tvitmkhilvelebi amboben konfliktis sitqveri shelaparakebi daiqo, rasats iaraghis gasrola moxva. Mokhtarze uke dakavebulia 65 tsilis mamakatsi. Dazaralebuli klinikashia gadaqvanili mas kirurgiuli charavats dasjirda. Mokhtarze mimdinareobs gamozeba 2 mukhlit. Jamtalobis ganzrakh naklebad mzime dazianeba da cecxsasroli iaraghis shezena shenakhva tareba. Pacientul este mosul ico, otrivă că druzeți, se snasrolit, ce lobit. Cum are banu, zime sa și olusim zime, stazi ane bebet, nu scoada sa sim zime, scoada sa sa ke druze. Gamukle bis gasin juicem de mașină sa operație și avem banit, da o gătit operație. Საქართველოში გრიპის შემთხვევებმა იმატა, როგორც წესი, აპრილში გრიპი არ არის გავრცელებული, თუმცა ეს ტენდენცია წელს შეცვლილია. Განსაკუთრებით მომატებულია სეზონური ვირუსის გავრცელების შემთხვევები 2 წლამდე ბავშვებში. Მედიკოსები ამას ბაღების გახსნას და პანდემიის შემდეგ რესოციალიზაციას უკავშირებენ. Რაღაც ახალ განსაკუთრებულ შემთხვევებთან, რა თქმა უნდა, არ გვაქვს საქმე. Ეს არის იგივე რესპირაციული ვირუსული ინფექციები, რაც იყო 2 წლის წინ და რაც იყო სულ რაც მე სამედიცინო სფეროში საქმიანობ. ბაღების და სკოლების გახსნამ და აქედან სოციალიზაციამ გამოიწვია ამ ინფექციების, ბაქტერიული ინფექციების გავრცელება. გაზაფხულის პირველ თვეებში ახლა სეზონი, ახლა უფრო გაზაფხული ძალაში შედის, მაგრამ დაგვიანებული გაზაფხული მოვიდა. შესაბამისად, ამიტომაც რესპირატორულმა ვირუსულმა ინფექციებმა აი ამ თვეში მოიპოვა გავრცელება, თუმცა ზღვარზეც არ არის მისული. დღის სხვა ამბებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ.